საზოგადოებრივ გაერთიანებამ მოძრაობა კულტურული მემკვიდრეობისთვის თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტის ტურიზმის სამსახურის მხარდაჭერით მდინარე ხრამის ხეობაში ინფოტური მოაწყო, რომელსაც ჩვენი ჟურნალისტი ნინა ოთარაშვილი წესწრებოდა და ვნახოთ სიუჟეტი. მის ხეობა ბუნებაში ჩაკარგული ისტორია, რომელიც არსებობას კვლავ განაგრძობს. ქვაზე ქარგული ჩუქურთმები, ბევრი ლეგენდა და კიდევ უფრო მეტი ეროვნული ამბავი. დინარე ხრამის ხეობის ტერიტორიაზე ორი უნიკალური ეროვნული მნიშვნელობის კატეგორიის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია: ფიტარეთის ღვთისმშობლის ტაძარი, რომელიც მე-13 საუკუნის დასაწყისში აიგო, და მე-17 საუკუნის პირველ ნახევარში აშენებული ხულტის ციხე-დარბაზი. ხრამის ხეობის ეს უმნიშვნელოვანესი ძეგლები, როგორც არის ფიტარეთის მონასტერი და ხურუტის ციხე დარბაზი, ჯერჯერობით აღიქმება როგორც არამიმზიდველ ტურისტულ კერად და გვინდა რომ განვითარდეს ტურისტული მარშრუტები, ეს კულტურული მარშრუტი იყოს ბევრად უფრო მოქნილი და რაც შეიძლება ბევრმა ადამიანი მოვიდეს და ბევრმა ადამიანმა ნახოს თუ რა უნიკალური მემკვიდრეობის პატრონი ვართ ჩვენ ქვემო ქართლში და კერძოდ ხრამის ხეობაში. ტურისტული მარშრუტების განვითარება არ წარადგება მხოლოდ ძეგლებს, ხო, ის ასევე შექმნის რაღაცა განვითარების კიდევ სხვადასხვა მიმართულებებს და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ აი ესეთი შეხვედრები და ესეთი ღონისძიებები ხელშეუწყობს აი ამ პროცესის დაწყებას მაინც. საზოგადოებრივმა გაერთიანება მოძრაობა კულტურული მემკვიდრეობისთვის საყდრისის კომიტეტმა თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტის ტურიზმის სამსახურის მხარდაჭერით მდინარე ხრამის ხეობაში ტურიზმის სფეროში ჩართული ადამიანებისთვის ინფოტური ჩაატარა. მუნიციპალიტეტი საქართველოში გამოირჩევა ისტორიულ-კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების სიმრავლით. აქ ძალიან ბევრი არის ისტორიული ციხესიმაგრეები. თვითონ ფიტარეთის სამონასტრო კომპლექსი არის კულტურული ტურიზმისთვის ერთ-ერთი ძირითადი მასაზრდოებელი, ესე ჩავთვლიდი. თავისი უნიკალური განუმეორებელი ჩუქურთმებით, რომელსაც მოიხსენიებენ ქვაზე ქარგულობით და ეს არ არსებობს რა ვიზიტორი მოვიდეს და ეს არ დაამახსოვრდეს. ჩვენი ტაძრების რაოდენობა და ეკლესიების რაოდენობა გასცდა 800 და ამდენი ძეგლი ამ პატარა ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ძეგლი რომ ნახოს ტურისტმა, ძეგლი საჩვენებლად რომ ვიყოთ მზად, ძეგლი უნდა იყოს მზად ინფრასტრუქტურულად. აი ეს ნახე დღეს ჩვენ. დღეს ორივე ძეგლი მზად არის. ფიტარეთის მონასტრისა და ხულტის ციხე დარბაზის სარეაბილიტაციო სამუშაოები აქტივისტების ინიციატივითა და მონიტორინგით მიმდინარეობდა. არინჯი ჯგუფის მხარდაჭერით მოხდა ორი ეროვნული მნიშვნელობის ძეგლის აღდგენა, რეაბილიტაცია. ეს ყველაფერი იყო საყრის კომიტეტის ინიციატივით და ჩვენ რამდენიმე წელი დაგვჭირდა ამ საქმის დასრულებაში, თუმცა ვფიქრობ, რომ მხოლოდ აღდგენა და რეაბილიტაცია არ არის საკმარისი და მნიშვნელოვანია, რომ უფრო მეტი სიცოცხლე შეიძინოს ამ ძეგლებმა და ტურისტული თვალსაზრისით მიმზიდველი გახდეს. თუ გეგმავთ საინტერესო ისტორიულ ტურს საქართველოს მასშტაბით, მდინარე ხრამის ხეობის ტერიტორია ერთ-ერთი საუკეთესო მარშრუტია. ფიტარეთის მონასტრისა და ხულტის ციხე დარბაზის დათვალიერებისას დროში იმოგზაურებთ და ისტორიას კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების ვიზუალით შეიგრძნობთ.